ილიას თქმით, არსებითი ნიშანი ეროვნებისა მისი სული და გული ენაა. ენა გამოხატავს ერის სულიერ მდგომარეობას. ენა წმინდა რამაა, მაგას კაცი ცოდვილი ხელით არ უნდა შეეხოს. ერის სულისკვეთება, მისი ცნობიერება აისახება ენაზე და პირიქით, ენაც ახდენს თავის მხრივ გავლენას ერზე. ენა სულია ერისა, ეს გერმანელი მოაზროვნის ვილჰელმ ჰუმბოლდტის ცნობილი დებულებაა. ბიბლიის თანახმად თავდაპირველად მთელ კაცობრიობას ერთი ენა ჰქონდა. იყო ყოველი ქვეყანა ბაგე ერთ და ხმა ერთ ყოველთა. წარღვნის შემდგომ ადამიანთა მიერ სამყაროს აღქმა იყო თავდაპირველად ერთი. გერმანელი ენათმეცნიერის მარტინ ჰაიდეგერის თეორიის თანახმად, ერთი ენა ნიშნავს ერთ ცნობიერებას, ერთ მსოფლმხედველობას. ჩვენ კარგად ვიცით ბაბილონის გოდოლის მშენებლობისა და ენების განყოფის ამბავი. ეფრემ ასური წერს, რაში სჭირდებათ 64-ში აღმავალი გოდოლი, როდესაც ამ ხალხს ჰქონდა აღქმა, რომ აღარ იქნებოდა წარღვნა. მათი ნათქვამიდან ირკვევა, რომ ამპარტავნებამ აღძრა ისინი, ხოლო მშენებლობა შეჩერდა მათ შორის წარმოქმნილი განხეთქილების გამო. ისინი ერთმანეთს ვეღარ უგებდნენ, ენები გაიყო. დღესაც ამპარტავნება საკუთარი გონების უპირატესობის აღქმა არ აძლევს ადამიანებს ერთმანეთის გაგების საშუალებას. და აი, სულთმოფენობის დღეს ბიბლიაში ვხედავთ საოცარ მოვლენას. მოციქულები სხვადასხვა ენაზე იწყებენ საუბარს. თუ კი ბაბილონის გოდოლის მშენებლობისას ენები გაიყო, ახლა მოციქულებს მიენიჭათ მრავალ ენაზე მეტყველების უნარი, რათა ექადაგათ საღვთო სიბრძნე მთელ სამყაროში და აღედგინათ დარღვეული კავშირი ღმერთთან და ერთმანეთთან. წმინდა ნინოს მიერ ქართლის მოქცევა ეს უდიდესი გადატრიალება იყო, როგორიც არასდროს მომხდარა ქართული ენის ისტორიაში, არც მანამდე და არც შემდგომ. ეს იყო ქართული ენის უდიდესი გამოცდა. მას თავის თავში უნდა დაეტია უდიდესი რამ, ეტვირთა ახალი რწმენა და ახალი სიბრძნე. ამით გახდა ქართული ენა სრული და ეს სისრულე შესძინა ახალი სჯულის გათავისებამ. ვილჰელმ ჰუმბოლდტის თქმით, ენა არის ენერგია. რამდენადაც იყენებს ერი ენობრივ პოტენციალს, იმდენად იმუხტება იგი მისი წყალობით. მაგრამ რა მატებს ძალას ამ ენერგიას? სხვადასხვა ეპოქაზე დაკვირვება ცხადყოფს, რომ ენას ამდიდრებენ უდიდესი განმანათლებლები, მთარგმნელები, მწერლები, ენის რეფორმატორები. პირველ რიგში ფასდაუდებელია ღვაწლი ათონელებისა. ექვთიმესი, რომელზედაც წერს ბიოგრაფი, აღაყვავა ენაი ჩვენი და ქვეყანაიო. გიორგისა, ესევით არის თარგმნანი, სხვა არა გამოჩენილა ენასა ჩვენსაო. ექვთიმეს შესახებ ამგვარი სასწაულია მოთხრობილი. ყრმა ექვთიმე, რომელსაც ბიზანტიაში ცხოვრების გამო ენა დავიწყნოდა, ძლიერ ავად გამხდარა სიკვდილს ელოდა. ღვთისმშობელი გამოცხადებია და უთქვამს, ნუ გეშინია ადგები და ქართულად ილაპარაკებო. მართლაც ენის ღვთაებრივი ენერგიით განკურნებულა ექვთიმე და გამხდარა უდიდესი მთარგმნელი და ქომაგი ქართული ენისა. უდიდეს მწერალთა ენას აქვს უნარი გარდაქმნას ერი, განსაკუთრებით ეს ითქმის რუსთაველზე. ჩვენ არ ვიცით ვინ ვიქნებოდით, რომ არა ვეფხისტყაოსანი. შოთა რუსთაველი იგივე საქართველოა, უთქვამს ვაჟას. ქართული ენა უმწიკლოდ მასთან და გურამიშვილთან შემონახულაო. ვაჟა ფშაველა ენას ადარებს მდინარეს, რომელიც წყაროებიდან იბადება და თუ იქ ზემოთ არ დაშრა, მას არაფერი დაემართება. ამიტომ უნდა ავუყვეთ მდინარეს და მივიდეთ იმ წყაროებთან და დავეწაფოთ მას. ეს კი გახლავთ ჩვენს ნიჭიერ მწერალთა ნაწარმოებები. ვიკითხოთ მეტი ეროვნული ლიტერატურა. ეს გააძლიერებს ჩვენში ამ ენერგიას. ილიას უთქვამს, დედაენა ცხოვრების დასაწყისშივე აუცილებელია გონების გახსნისთვისო. მშობლიურ ენაზე აღზრდილი პიროვნება არის დამუხტული ეროვნული ენერგიით. არაფერია იდენტობის შენარჩუნების თვალსაზრისით იმაზე მეტად ძლიერი იარაღი, როგორიც ენაა.